აბა ქობულეთი გონიო, ქობულეთი გონიო ბათუმი, თუ საჭირო იქნება სარფი, გადის აწუთში. აბა ქობულეთი გონიო ბათუმი, სარფი, თუ საჭირო იქნება აწუთში, გადის. რა ხახია გას არავის არ უნდა ბათუმი არ გონი. აბა ზღვა! აბა ზღვა, ზღვა გადის აწუთში. აჰა, მოდი ზღვა. გამარჯობა. ხო ზღვაზე მიდიხარ? ზღვაზე მიდივარ. თქვენ ხართ მოლი ხო? მოლი მე ვარ. გამაინტერესებს, არფათ ხო არატარებს ძალიან მეშინია. კი, მალე ჩავალთ. პრეტენზიული სავარ, პრეტენზიული მგზავრი ვარ მეშინია. ხო ნორმალურად. მაშინ ნელავები, კი, კი. მალე გავა. ახლა გადავიმეორებ საგზაო ნიშნებს და გავალთ ხო. ნუ გეშინდა, მოდი ძამა. ეს ხო და ერთი კითხვა მაქვს თქვენთან, მაქვს ერთი კითხვა. კითხე, მოდი მოიწე. აი სამას. რაღის, რაღის ზღვაზე კოიკა ხო არის? კობლეჩი? აჰა. კობლეჩი კოიკა ხეს 10 ლარი. არა, ძველი ფერი. ხო. აბა მე რომ მიცხეს 15-იო. ნუ რა თუ დაწექი 15 დღეს მაშინ და მაგას რომ მოგინდა. აბა შენ და ახლა მოგცე. და ერთი ხოვნა მექნება თქვენთან კიდე რა. რა თქონა გექნება? ეს წინ რო დამცვა შეიძლებათ? წინ რა თქვა? რა ვიცი, უკან გული მერევა და წინ დაუჭდები რა. მე ხა შენ წინ დაждდა და მე მეამერიოს გული წაკი გაჩაგდი დაჭაგდი. შენ მაგას. გული მოკალაცი ბა. აბა გონიო. აბა გონიო, გონიო ქობულეთიო. გამარჯობა. ქობულეთში მიდიხარ? ქობულეთში მივდივარ. კაცურად გამოყვები რა. კი ბატონო, გადამიხადე 20 ლარი გამომყევი. გამოყვები რა კაცურად რა. თუ არ არის პრობლემა, გადამიხადე 20 ლარი და გამომყევი გოს. აგი, მაგრამ კაცურად გამოყვები რა. რასიშნავს კაცურად გამოყვევი? არა, გაქვს ფული? შენი რა მიდი, შენ პროსტა წადი რა. და მე კაცურად გამოყვები უკვე რა. ანუ მე წავიდე და შენ გამოყვე. ხო, იარე, შენ აღო ცოტა ნელაიერო, ჩემი კაცურობა შევინარჩუნო რა ბოლომ, ხო? ეს კაცურო, წამოვიდე? წამოვიდე, გასი ბატონო. აი, გავივარჯიშებ და მოვა კაცურო. მაინც გიგადე, ხო? აბა გონიო. გონიო ქობულეთი. ეს არ ცოტა ნელაიარე რა კაცო რა. ხალხი ძივა, ცოტა ნელაიარეთ რა. მან ნელაიარო, ჯერ არ გავსულ რა კაცო. შენ შარდე ხوار ახლა. ეხლა ამას უყურე რა, ეხლა არ გასულ. არ გასულ ხარ და ესე დადიხარ, როცა ხოლმე მე რას გვიზამ, კაცო. მინარია, ხალხი ზივართ აქ და ნორმალურად გვატარე რა. საერთოდ არ მინდა. საერთოდ არ მინდა, კაცო, მომეწე ჩემი ფული. არ მინდა არაფერი, ჩემი ფული დამიბრუნე უკან რა. რა ფული და არ მოვდივარ რა. მგზავრობის ფული დამიბრუნე. რა გადაგიხსი რა, რა დაგიბრუნე ფული ვერ გავიგე. რა ჩქარა მიდიხარ კაცო, აბა როგორ გადაგიხარ? მე მიდივარ, ჩქარა, ჯერ ფული არ გადაგიხცე და არ გავს. არ მიბრუნებ და როგორ გადაგიხადო? არ გადაგიხცე და როგორ დაგიბრუნო? კაცო, სადა ხარ და ელაპარაკე რა. ვიდიო? ეხლა არ ამახ რა იმ თამაშის თავი რა დამიბრუნე ჩემი ფული. ფული დამიბრუნე რა გზის. კი ბატონო, დაგიბრუნე. ხო, ჯერ გადაიხადე. კაცო, თუ არ დამიბრუნე, როგორ გადავიხდი ამიხსენია? თუ არ გადაიხდი, ისე როგორ წავალ მაშინ? ჩქარა, ნუ მიდიხარ თქო, მე გითხარ და დამიბრუნე ჩემი. არ მიდივარ, ჩქარა, არ გადაგიხცე და არა. ეხლა მე მგონი გაუგებრა და არაფერს არ გეუგებრა. გასაოლები გასაგებად ვერ გავა. რა გეუგებრა და ფული დამიბრუნე. გადაიხედე და დაგიბრუნე, კაცო. ეხლა შენ სიტყვას ნუ მიტრიალებ. რა გიდაბა, დაგიბრუნე ფული და მე გადაიხცე? ხო, თუ არ დამიბრუნე, დაგიბრუნე. ხო, ხედავ, ნიშე ჭკვიანი კაცი ყოფილხარ, კაცო. ჭკვიანი კაცი ყოფილხარ, ეს არ ჯოკი. გადაიხადე ახლა. რა გადავიხადო? აბა რა დაგიბრუნე, ვერ გავიგე. ხო დამიბრუნე. მე გადაიხადე. ბოლოს ხო მაინც დამიბრუნე. და გადაიხადე. ნიშნობს კარავინ. კარავინი ეცოდე. ოდიში, ისა უკაცრავად. მომშალა მგზავრობის და. რამე მუსიკა ჩამირთეთ, სა, თუ შეიძლება. ჩართე მე მუსიკა მანდარი, ბაში ჩართე. აჰა. ეს რა არის? ამე ცოტა ახალგაზრდულ თანამედროვე ეს, ამას უსმინო თანამედროვე. აჰა, თანამედროვე. აჰა. აბა როგორ დაგია მოან არექსი ბიბი ბიჭო ჩემო სიყვარულო ვარდისა და მზის აბა გონიო შენ ხარ ძღოლი? მე ვარ ძღოლი. ماشي ახლა კობლეთი ხო? მოიცა ნახო დედა დაც ხო კაია კობლეთი კაია კაი მოდი და დაჭერ. მეც. ადი არი ადგილი. ცალ. ე დადე მე სუმკა და. დავდო და რა მე რე კაცო. სუმკაი დადებ და? კაი დავდებ და რა მე რე. ჰა დავდე და რა. ნანა. ცალ რომ გებნევ ესაგი სუმკაი დადე და ესაგი და მეტი არაფერი. და რომ გებნევ ესაგი ცავ სუმკა დადევ და და ესაგი ვორ დას რომ გებნევ ესაგი კიდე რას ხახდება გეგე? და
მე ბილეთებზე გავა მან დეთიას დააწყნარებ. სო. დააწყნარეთ მოვალ ახლა მე ბილეთებს ვიყიდე და წაი. სო. ახლა თუ ღურებე შენ მოგიყვები ზღაპარს. ესე იგი გელი და კლავი, კლავი არა რა ქვია ბა. ცხვარი ხო? ესე იგი ერთხელ პატარა ცხვარს მზემ დააჭირა. გეხედა მოცხულდა და წყალი მუნდა ახლა ცხვარია გეგე. ამა გუდუხტა ხელეზე და რას ხედავ იგზე დგას სუქანი გელი. სუქანმა გელმა უთხრა შენ რატომ სუმ ჩემ წყალსო? ცხვარმა უთხრა მე არ სუმ შენ წყალსო არავო. გელმა უთხრა არავო, არავო, ხო კაიო. გადა ქობულეთი. გამარჯობა, გამარჯობა. თქვენ ქობულეთის? კი, ქობულეთში ვიდეო წამოვიდანო. არა, მე ვერ წამოვიდა, რაღაც მინდა გაგატანოთ რა. აგე რა. კი ბატონო, წავიღე. ბოხო 20 ლარი როგორ ზარობა, მას ავიღებ 15-დან. ამბავე 15, აი გადავიღეთ, რაღაც არ დავეძებ, კაცოს წაიღეთ. ვის ჩაუტანო ეს? ჩემი ქვისლს უნდა ჩაუტანოთ, თორემ არ იცის და შენ მაქვს მა ჩადნახო შენი ქვისლი. თქვენ რას თახავთ, კაცო, ბაშველები ნახავენ, უგაჭირავს. რას თქვენ ბელმოს? თქვენ რაღაც ნახავთ, ბაშველები ნახავენ, მაგრამ წავუღე. რა კაცი იყო, რო იცოდი გადახვალჩი? ეძერთ. აბა გონია ქობულეთი ბათუმი სადმი დიხა? ქობულეთში. ქობულეთში, რა? რამდენად ვიდი? 20 ლარად. აუ 20 ლარი რა ამბავი, იგოეთში ჩავდივარ 3 ლარად, 20 ლარი ამბავი. ახლა სად იგოეთ და სად ქობულეთი? იგოეთი არის ის და ქობულეთში არის ზღვა და დაისვენა და ზღვა რო არის რა, მე აი რა. არის ახლა ზღვა. ზღვა რო არის, წყლი თუ არ ჩინო ოჯახი? იგუეში ხურდების პონტია და რა შეჭამ რა ხურდას თუ არ შეჭამ. მაგრამ აი დაისვენა. იგი რამე სხვა. რა უცნაური არა, უცნაური ძვირია. ძვირია რა ძა. არის ძვირი. მაშინ მეკეთო წამოვყევი. წამოვყევი და იგუეთში გაგიჩერებ 15 საათი აკრიფე ეს ხურდები და მომეცი 20 ლარი მე გადამიხრეთ და წამოვყევი. აი არ მინდა რა ეტახში ძვირი. რა თუ არ გინდა ვერ გავიგე. რა ძვირი 20 ლარი აქ? ჰა? ხო რა ძვირია რო გეუნები რა აღარ. არ არის ძვირი 20 ლარად მოდი საერთოდ ეს ხალხი ჩვენი არის ხალხი მოდი ეს ხალხი. აი ამო ჰა? არა არ მინდა რა არ მინდა. რა თუ არ გინდა რა თუ რა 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 ისა რა გაწუ გადაიდო. და პროსტა რაღაც დამჩა სახში. რა დაგჩა? აი არ მახსოვს მაგრამ რაღაცა დამჩა რა აი რა დაგჩა? აი ეს დამჩა ზედა რა. ბიჭაკი, ბიჭაკი დამჩა. მე მოგცემ ბიჭაკს მაგისთვის რა ვაგაწყენდებ. ჩვენი ერთი კარგი ბიჭი ხარ, ხო შენ გობლეთს მოყვა ხო? კლინს უნდა მაგალქია წაბოდი კაცო. აჰა, წაიჭო შენი ხატავს. ხატავს სიძემ გონიხარ. სიძემ გონიხარ ესე გიხდება. ხატავს წაბოდი ხო, წაბოდი ხო, ოქლარს შენ აგაგო შენება იყოს ძიმე. ხო, კაი. ისა შარვალი დამჩა. წამოდი შენ, წამოდი, სარვალი დარჩა. წამოდი შენ. აჰა, აჰა, ჩაიცუ.
ها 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 ها